Hi sisters, hi brothers, hi guys. მოკლედ, დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ვაგრძელებთ Minecraft-ის თამაშს და დღევანდელ ვიდეოში წავალთ ვიმაინერებთ. მაგრამ სანამ ვიმაინერებთ, აი ეს უნდა ამოვასო ეს მხინჯობა. ამიტომ ჩვენ დაგვჭირდება ეხლა crafting table and slab და მე წალი ეყოფა? მე მგონი არა, მაგრამ კიდია. და კი როგორ არა, მედიც დამრჩება. ეს ეს. მაგრამ სანამ ვიმაინერებთ, მაინერობისთვის ჩვენ დაგვჭირდება cobblestone-ები სადამ cobblestone-ები სადამ ვახ გამდება? Cobblestone? Stone, stone, cobblestone. და რომ მოვალ სადლიც უნდა დავადგათ ჩვენს ვირს. კი არა, და იმას ცხენს. ვირის ცხენის ვირიშვილს. მოკლედ ვირს უნდა დავარქვათ სახელი. აა და ეს მინდა საჭმელი გამოვწვათ. თუ შეიძლება, სად გამოგწვავ? აქ გამოგწვავ. ცხოვრებით გამოგწვავ. ჯერ ამას გამოვწვავ და დავიძინებ მე. ეს კაი. აუ რა მალე წვავს ეს ბიჭო. მაგარი ღუმელია ეს. საჭმელიც გვაქვს და ხმალი გვჭირდება. Stone-ები, where is the stone? აა, იქ ცოტი. 11 ცალი stone-ი გვაქვს და დავიკრაფტოთ. აა, ესე არა. ბიჭო, სულ რატო ვდებ ორ ცალს ხმლის დაკრაფტვის დროს? ნუ ქვის ხმალი მაინც. ესენი წავიღოთ და წავედით ქეივისკენ. ისე ვერ გეგონება ჰარდქორიაო. ცხვარი. ცხვრებისთვის მერე გავაკეთებ. აუ ისა თორჩები! თორჩები! ე წამი ძმა შემომიჭე. ე გადი. აუ რაღაცა მეცოტავები თქვენ ბიჭო. კაი გამანებე თავი. ვინც გამოვიდეს ის იყოს აიფ, მოგასწარი? იქით გავხედო რა ხდება. ო, კაია. არა, მაგარი ზერსკი სახლი გამომივიდა, ე. ძალიან ზერსკია, პროსტო რაღაცეები არის დაშვებული შეცდომებს. ფუ! შეცდომები არის დაშვებული. თორე ისე ძალიან ზერსკი სახლი, აა. კი, ამათ მოსავალს არაფერს არ ვერჩი. და თორჩები კიდე დამავიწყდა, მაგარი ვარ. აუ, თორჩები ამათ განავიღებ, თორე ქოვლი არა მაქვს. თქვენ რა ვიცი, რაში გჭირდებათ კაცო? რა გჭირდებათ, ვიცი. ყველა ავიღე? კი ბატონი. აი ტელეფონში ხო შეგიძლიათ დაამატოთ, და აი ეს აქ ჩადება, მაგრამ ვინ დაამატებს? ნოჩ, ტელეფონში გამოფხილდი ნოჩ. ჭირდები ნოჩ. ტელეფონისგანაც გვინდა შენი დახმარება ნოჩ. არ გვაწყენდა. Microsoft-ს აღარ დაგიჰაკავ ხოლმე. ე. ეხლა არ ფუჭდებ. What the fuck? აი ეგრე. ოპა, ვირი. არ მოკლავ. თორჩები გვაქვს? გვაქვს. და აუ, ბოუთი, მაგრამ ბოუ ეს ხო ისვის, კი ბატონო, ის ისვის ეს. ფუი! ეგრე ქეიფს მოაგენე და. რკინები დავინახე. ეხლა უნდა დავკლაჭოთ ხალხო. კლაჭი უნდა გავაკეთოთ. ხო სანამ კლაჭას გავაკეთებდით. კვაჭ. უნდა ჩავხტეთ აი აქ. იუ, მაგრამ ჩვენ არ მოვკვდებით, იმიტომ რომ ჩვენ გენიოსები ვართ. იუჰუ! ავიღოთ ჩვენი რკინა. ო, რამდენია? ოჰე, ლატო. ოე, ძალიან ბევრი. What the fuck are you? რაღაცა ამ თამაშში რკინები არის ძალიან ბევრი. და ქივიც ასწორებს, ხო იცი შენ? აი სლაიმები. აი დიდ სლაიმებს ვერ ვიტან. რა გინდა ე? რა სერჩი? აქ დიდია რამე ჩასწავლი და მაგიტო ვერ ამოდის? დებილი ესე მოკლო. აჰა. მოდი აქ. აუ, ეხა პატარები, მერე კიდე უფრო პატარები და წეიდა ასე. ვერ გიტანთ სლაიმებო. აი, რამდენი ხართ? აი, ეხლა ბოლოს აღარ იყო სლაიმები და ახლა მოგინდათ ხო მოხშირება თქვენი. სო? ჯიგარ. აუ, იქით არის რაღაც სასწაულად დიდი ქეივი. ხო და სანამ იქამდე მივალ, მოდი ჩვენთვისაც გავიხაროთ. ოკეი, ბიჭო, აიღე რკინები, აიღე, აიღე, აიღე. რამდენი ცალი მაქვს? 14 ცალი შენ გეხოთ რა შენ გენაცვალე. ქოლები გზაში ავიღოთ მაინც. რკინა ისევ, ძალიან ბევრი რკინებია. ამ ვერსიაში. იქი დიდი ქეივია, ხო? და ძალიან დიდი წყალია ძმა აქ რა. აქ ვერ შევალ, შანსი არა. ძალიან დიდი წყალია. მაგარი დიდი წყალია, გული გამიშკდა შენი. აა, ვერ გიტან, მოდი, მოდი აბა, მოდი აბა, მოდი აბა რისი თავი გაქვს. მოდი აბა რის, ე, დამარტყა. შენ დაგარტყას ღმერთმა. არა, მართლა დაგარტყა შე არასწორ. მოდი აქ, რით ვერ მოკვდი შენი? ამო, ე. ვისა უტყაო ბიჭო რო. აუ აქ ხალხო გული მეგზობს ვერ გადავრჩები და. კაი, გავრისკოთ, ჰარდქორი მაინც არ არის. წევიდა. კი, აუ, ოი, ბევრი არც იყო. და აი ამისთვის აი what the fuck bro? აი ლატო. აი იქ რო პატარა რაღაც ღრღმული იყო, მანდ უნდა ჩავიდეთ მოკლედ. ოკეი. წყალს ჩავყვეთო, ისე ჩავიდე, ისე ჩავა. არის აქ დავამთოთ ერთი თორჩი. ოკეი. მალე ლემბო! კრიპერი, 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 ათი დროზე მოვკვდი. აა ვიდეოს რო ვიღებ ბიჭო, ყოველთვის ესე მემართება, ანუ ვერ მაინერობ. რა გავაკეთო, ვერ მაინერობ. ოღონდ წვეთში ვიძახი, მართლა ვერ მაინერობ. აუ, უეჭველი უნდა დავასტოპო, თორე აი ვიმენა ვერ, შანსი არა. ვერ. თორე ბაზარიც არა. არა, აი ვერ. რკინები, ოკეი. აი, აუ, ჩემი კაი. აი ლა, ჰაიდუნია, ჰაიდუნია. იქით გამოვრჩა ბიჭო, კი. კიდე მოვკვდები მე. და კარგი მეგობრებო, გაფრთხილებთ, როცა სიმართლეს ვიტყვი და როცა ვკვდები და ნივთები არ იყრება, მე მაქვს კიპ ინვენტორი ჩართული, იმიტომ რომ მაინც ბანძი ვარ და ნერვებს უფრთხილდები, იმიტომ რომ. როცა არ მქონდა და არ ვიცოდი რკინის ინვენტორის ჩართვა და საერთოდ ეგეთი რაღაცების გაკეთება, აი მაგარ ნერვებზე ვიშლებოდი, რომ ნეზერში ან ქეივში რო ვვარდებოდი, ან ლავაში რო ვვარდებოდი, ხო და ძირითადად ნერვებზე ვიშლები, ამიტომ ნერვებს ვუფრთხილდები და მაგიტო ვარ ესე. 31 მაქვს. Chest plates უნდა 8. ეხლა გადავითვლინე და გიბრუნდებით. არ მყოფნის. იმიტომ რომ, მაგრამ ყოფნის. ბიჭო, ყოფნის ე? შარვალსაც 8 უნდა. მე მგონი ყოფნის, ავიდეთ? მაგრამ იქ როგორ ავიდე? What the fuck, რა მირტყავს? უი, ჩემი კაი სნაიპერი გაიჩითა. ო და ეგრე. ორი სნაიპერი გაიჩითა. მოიცა თქვენ საწყალებო თქვენთანა მოვიდე, რას შარში ხართ? ჰა? აი ძალიან ისა ვარ, ძალიან ისა ვარ. ძალიან ცუდად ავდივარ. ერთი გარტყმის როგორ მოკლეს? ერთი გარტყვით როგორ მოვხდი? აუ, ეჭველი ლოუ ვიყავ იმათმა რომ ეს fuck. კაროჩე. მაგრამ პრინციპში მაღლა ამოსვლა მაინც მინდოდა. მადლობელი ვარ, კარგი, აღარ გეჩხუბებით. შევიდეთ აქ და გამოვწვათ. ჩვენი 31 ცალი რკინა. მანამდე კი დევიძი. დეიძინე. გათენდა. ალბათ მეყოფა. კაი. სანამ ეხლა ეს რაც ხა იქნება. ფერმა გავაკეთო. ფერმას გავაკეთებ. მოიცა. თოხი მზადაა და აი ამ ადგილას გავაკეთებ უკვე ფერმას. აუ, რკინები მინდა. ბაკეტი. აუ, ჯერ არმორი მინდა დავკრაფტო და მერე მივხედავ რკინებს. 14 გვაქვს, დავიწყოთ, დავიწყოთ. მაქსიმალურად ვცდილობ ხოლმე, მეგობრებო, რომ 30 წუთიანი და 27 წუთიანი და ეგეთები არ გამომივიდეს ვიდეოები. და რავი. იმედია გამოვა რა. აი მაქსიმალურად ვცდილობ, რომ არ მოგაწყინოთ. ხო და აი აქ და 1 2 3 1 2 3 2 6 და კიდე ერთი, 7 უნდოდა ხო? ბიჭო, მე მგონი მეყოფა. 8 ცალი გვაქვს. ესე, ესე, ესე. სულ მთლიანობაში მგონი ყოფნის. აგერ თავი ძმაო და კიდე ცოტა რკინაც ვერ ვიტან. კაი რო ესენი გვაქვს. თავი უკვე გვაქვს. ფეხებზე და საიდან ბიჭო? მაგრამ ერთი ვილიჯერი ხო არ ყავდეს ისე სახლში? მაგარი ჩიტერობებს ყიდის პროსტა. არ მინდა ძმა, ძალიან ჩიტერობებს ყიდი. კარი გააღო და ჩემი კაი. მოდი აქ. გამოიწვა მთლიანად? 9 ცალი დაგვრჩა. 4 ცალი უნდა იმას, ბიჭო, კარგად მეყოფა ძმა. ეგ არის ბუთსებიც გვაქვს, მთლიანი ფულ არმორი გვაქვს. იმისთვისაც ყოფნის დაჟე. ფარი. მაგრამ ჯერ ამოვიღოთ ეხა ეს ხეები. ლუთი უნდა გადავალაგოთ, თორე ძალიან ბევრი მაქვს უკვე. ფარისთვისაც ყოფნის. რაც ასწორებს. დაგვრჩა 6 ცალი. პლუს 3 ცალი გვრჩება მომენტი მაინც. აუ, ორი ცალი დავკრაფტე. კინა რამდენი დამრჩა? ხუთი ცალი. ორი ცალი დაგვრჩება ეხა. შენი კაი, რაც არ მჭირდება ეგენი შევინახო ეხა უაზრო ნივთები. კაი, ეს საჭმელი იყოს აქ. ეს ის არ იყოს. ეს მალე აქ ჩავდოთ, იმიტომ რომ აღარ დამჭირდება. ესეც აქ. ეს გვინდა. აუ, ის ხმალი. ხმალისთვისაც ხო გვინდა? Fuck. კაი, ხმალს დავკრაფტავ. ეხა გავთვალე მეგობრებო და ზუსტად ყოფნის, პროსტა აღარ გვრჩება მერე. მაგრამ ბაქეთი ბაქეთია, ამიტომ დაგვჭირდება ბევრ რამეში. ვიდრე ხმალი. არა, ორივე პრინციპში სიცოცხლის დამაზღვეველია. წყალსა გაცლით თუ შეიძლება. და აქეთ გავაკეთებ ულევ წყალს ცოტა ხნით. აი, აქ გავაკეთებ ულევ წყალს. ბავშვი, ერთ ბლოკში რო გაკეთდეს ულევი წყალი არა? უი. არ კეთდება. მე მაპატიეთ. ჩემი ულევი წყალი გაკეთებულია, ახლა გადავავსოთ აი ესე, კი ბატონი და ერთიც სო ეგ არის ეყოფა. მეტი აღარ უნდა. ღორი. ნახე რისის რო ხმალი მაქვს. გაგაძრობ ტყავს ბიჭო. კაი. ეხა ჯერ ჩავასხა, მოდი. ესე ჩავასხით. ეს ცოტა დიდი გამოვა. ან კიდე რაღაცეები მაქვს პრინციპში ამოსაჭრელი, ამიტომ ცოტა რაღაცეები მოაკლდება. ოკეი, ესე. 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 ერთი ცალი ენერგია მოვაგდეთ. კაროჩე, ეხა ნახეთ. აქ ვთესავთ სტაფილოებს ეს. და აი აქ უკვე პოტატოებს. პოტატოებს. პოტატოები მაქვს აქეთ. კი ბატონო, კიდე ხო არა მაქვს. იმ ჩესტში რამე ჩავაწყვე? ორი ცალი ღორი. მოდით ბრატ. აუ, დე მერხა. ამაც ვაჭამ ეს შემთხვევით ფურა დებილი ვარ. ამისთვის აღარ დაგვრჩა. მაგრამ იყოს ესე. კაი, ამას შემოღობას მერე გავუკეთებ. თორე ტვინს წაჭამენ ძალიან. აუ, ამის სადლისთვის არ მეყო. რკინები. კაი, წავალ მოვიტან რა. მოკლედ, ორი ცალი რკინა მოვიტანე, რომელსაც ეხლა გამოვწვავთ ჩვენ. გამოვწვავთ. ესე, უცებ ეხლა გამოიწვება. ძროხები მჭირდება ხალხო. აი ისინი თითქოს გამოიქცნენ, იმდენი ღორები დატრიალებენ აქ თო. აი ისინი ძროხები არიან? თუ ღორები არიან? არა, პიგლინები, პიგლინები კი, აბა GMG როგორ არა. სადაც ნეზერი არ არის, იქ პიგლინები გაჩნდებიან, კი, როგორ არა. ნუ იქით კაი არის, მაგრამ მამე ჩუდი მქონდა იმ მომენტში იქ რომ ესროდნენ, ე. აუ ერთი ღორი ვერ კი არ ძროხა ვერ ვიპოვე ჩემი. არ მინდა არა და იმათი ამოხოცვა, გამრავლება მერე მეზარება. მაგრამ თივა მაგ ბლომად რა დებილი ვარ, გავამრავლებ ჩემი კაი. უცებ წკაპ წკუპ გადავრჩი. წკაპ წკუპ და ვსო. მოითქა. 1 2 ია მეორე ამოჟლეტილია. მე სად მიდიხარ, რომ მიდი? შენ სადღა მიდიხარ, რომ მიდიხარ? სო ამოჟლეტილები ხართ. და ცოტა თქვენი. ეხა მატყლი გვაქვს? კინა გვაქვს. ისა როგორ იმზადება? სად ს ა აი ზუსტად სამი ცალი რკინა და როგორც მახსოვდა ერთი ცალი ია და სამი ცალი ტყავი და ერთი ცალი რკინა, როგორც მახსოვდა. ეხლა ჩავაცოთ ჩვენ ფუ ცხენუნიას, აი ამას ავიღებ პროსტა. მოდი ძმაო, right. იგა. და აუ ამისთვის მინდა ლეიერი. და ლეიერი როგორ იკრაფტება აზზე არა ვარ, მაინცადე. მე მგონი კი ტყავი მინდა. მოაკლდი! ორ ცალ ტყავს მიგდებენ. მოიწიე თორე თქვენ ვინც ეხა ვინც გამოხვალთ, ისინი მოკვდებით. არავის არ უნდა გამოსვლა, ჩემი კაი. კაი, ლეიერი ეხა როგორ იკრაფტება? L A I ესე ლეიერია თუ როგორ არის? ძაფი როგორაა? ძაფი რაღაცაა და მოვძებნი და დაგიბრუნდებით. ისინი სჭირდებოდა, ტყუილად ამოხოცე. რა ქვია? ბუმბულები რაღაცა და ფუ როგორ ლე აუ ამას ლედი ქვია. მე ეს დავიჭირო ეხა ხელში. ეს რო არ დავცვალო ამას, კი ბატონო. და ამას მივაბავ აი აქ ცოტა ხნით. აჰა, რომ არსად არ წავიდეს. და მერე გავუკეთებ ცალკე ადგილს. და აი ამას შევინახავ კიდე. ეხლა ძროხებს გავამრავლებ და დაგიბრუნდებით. ხალხო, ნახეთ რა ვიპოვე. დუდის! აი იქით რო პორტალია, ხო იცით დანგრეული. აი ცოტა რომ მოჩანს, აი. მან გავაძრე აი ეს. იმენა magic. მოკლედ, მეგობრებო, ემით დაგემშვიდობებით. აბა ჰე, აბა ჰო. და სიუ აღარ, იმიტომ რომ ეს რაღაც მტერული სახელია. ია და დამშვიდობება, მოკლედ. ბაი, შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და ბაი.